რესურსების ეროვნულ სააგენტოს ხელმძღვანელობასთან, დასავლეთ საქართველოს შტაბის უფროსთან ერთად, გურიის რეგიონის ყველა მუნიციპალიტეტში შევხვდით მაჟორიტარ დეპუტატებს სოფლის, ასევე მერის წარმომადგენლებს, მათ ჩაუტარდათ კიდევ ერთი საბოლოო ინსტრუქციები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხდება შეწამლა კონკრეტულ სოფლებში, ასევე მიმდინარეობს იდენტიფიცირება მავნებლის კერებთან დაკავშირებით. შარშანელთან შედარებით გაცილებით მობილიზებულები ვხვდებით წელს მავნებელთან ბრძოლას და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენს რეგიონში წელს იმუშავებს 18 ერთეული სპეცტექნიკა, რომელიც ასევე საჭიროების შემთხვევაში შეიძლება გაიზარდოს. საქართველოს გარემოს დაცვისა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სურსათის ეროვნული სააგენტოს სპეციალური დანაყოფები არიან სრულ მზადყოფნაში, ტექნიკა მობილიზებულია, პრეპარატები ადგილზეა, მიმდინარეობს აქტიური მონიტორინგი, რომლის საფუძველზეც შემდეგ ყისიერად იქნება აქტიური ჩარევები. ჯერჯერობით მობილიზებულია სახმელეთო ტექნიკა, მაღალი გამოლობის ტექნიკა, ეს არის ცივი შეზღურების და თერმული ნისლის ტექნიკა, ასევე დაიმატება უახლოეს მომავალში ჯერ არ არის ამის დრო სიმინდებისთვის სატრაქტორო ტექნიკაც, უფრო მძლავრი შემასხურებლებით და თუ საჭირო იქნება, ასევე მობილიზებული იქნება ავიაციაც. ჩვენ გადავანაწილე ტექნიკა გურიის მთლიან რეგიონზე, 18 ერთეული არის გადანაწილებული გურიის რეგიონში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, თუ ჩვენ დავაფიქსირეთ მავნებლის აქტიურობა, მაღალი აქტიურობა, ჩვენ სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოვიყვანთ მანქანებს და უშუალოდ დავიწყებთ შეწამლით ღონისძიებებს. ასევე ინფორმაცია მიეწოდათ გურიის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებს, თუ როგორ მოხდება, როგორ კოორდინირებულად მოხდება მუშაობა ჯგუფის ხელმძღვანელებს ამ ძღოლებსა და მუნიციპალიტეტებს შორის, რადგან მოხდება გაფრთხილება 24 საათით ადრე, თუ რომელ სოფელში შევალთ, რომელ რეგიონში შევალთ და რა პრინციპით მოხდება ამ შეწამლითი სამუშაოების განხორციელება.